მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობ ტვენების ვარიკოზულ დაავადებაზე, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი ზოგადად, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, ასევე რა სიმპტომები ახასიათებს, ვინ შედიან რისკ ჯგუფებში, როგორ ხდება მკურნალობა, ამ და სხვა კითხვებს კი ჩვენს ეთერში უპასუხებს კავკასიის მედიცინის ცენტრის ანგიოქირურგიული განყოფილების ხელმძღვანელი გიორგი ჯინჭველაძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი და მადლობას გიხდით გადაცემაში მობრძანებისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის სტუდიაში. ესეთი აქტუალური თემა, როგორც ვარიკოზული ვენები არის, განსაკუთრებით აქტუალური ხდება ზაფხულის პერიოდში, ვინაიდან ვარიკოზული დაავადებისთვის დამახასიათებელი სიმპტომატიკა სწორედ ეცხელ პერიოდში იჩენს ხოლმე თავს. ზოგადად რამდენად გავრცელებული არის ეს პრობლემა და რას ნიშნავს ვარიკოზული ვენების დაავადება? ვარიკოზული ვენების დაავადება არის ძირითადად იგულისხმება ქვემო კიდურზე. თუმცა ნებისმიერ ადგილზე შეიძლება გაჩნდეს ვარიკოზი. არის ვენის ისეთი დაზიანება, რაც გამოვლინდება ვენის გაგანიერებით და მასში არსებული სარქლოვანი აპარატის მოშლით. მექანიზმი რომ წარმოვიდგინოთ, ესეთია ვენაში განლაგებული სარქველი უზრუნველყოფს ქვემო კიდურიდან, ანუ ფეხებიდან გულის მიმართულებით სისხლის გადინებას. იმ შემთხვევაში, როდესაც მოშლილი არის სარქლოვანი აპარატი, სისხლი ვერ მიედინება გულისკენ, რჩება ვენაში, რაც იწვევს მის დილატაციას, ანთებას, ვენაში ხდება წნევის მომატება და შემდეგ ამას მოყვება დამახასიათებელი სიმპტომატიკა, რომელსაც ქვემოთ ვისაუბრეთ. გავრცელებული დაავადება ყველგან. საქართველოში სტატისტიკა ასეთია, ყოველ მეოთხე ქალს აქვს ვენების ქრონიკული ვენური უკმარისობა, აქედან 80% მოდის ვენების ვარიკოზულ დაავადებაზე. ძირითადად არის ქალებში გამოხატული. ეს უკავშირდება ქალის განსაკუთრებულ ანატომიას, მენჯის თავისებურებებს, ჰორმონალურ დისბალანს, ასევე ურსულობა მშობიარობის პერიოდებს და რაოდენობას და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამაში ცხოვრების წესაც აქვს დიდი მნიშვნელობა. აი, თქვენ რაღაც ნაწილობრივ კი ვსაუბრობთ, ანუ მიზეზი შეიძლება ჩაითვალოს ეს, რაც თქვით, მაგრამ აი ძირითადად მაინც რა ითვლება გამომწვევ მიზეზად ვენების ვარიკოზული დაავადების? ვენების ვარიკოზული დაავადების გამომწვევი ძირითადად არის გენეტიკური ფაქტორი. მე აღვნიშნე, რომ ქალებში უფრო გავრცელებულია იმ მიზეზებით, რაც ჩამოუთვალე. ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს ცხოვრების არაჯანსაღწეს, მაგალითად ჯდომით პოზას დიდი ხნის განმავლობაში, ჭარბწონას, ასევე ჰორმონალურ დისბალანს, ასევე დღის განმავლობაში მაღალქუსლიანი ფეხსაცმლით დიდი ხნის განმავლობაში, სიარულს და ასევე ორსულობისა და მშობიარობის რაოდენობებს. იმიტომ რომ ორსულობა არის ტრიგერი, ესე ვთქვათ, ვენების ვარიკოზული დაავადების გაჩენის. ასაკობრივი ზღვარი ხო არ აქვს? აი სადა ვთქვათ, ასაკის მერე უფრო მეტად შეიძლება იჩინოს თავი, თუ არ აქვს ამას მნიშვნელობა? ნებისმიერ ასაკს შეიძლება განვითარდეს? ნებისმიერ ასაკს შეიძლება განვითარდეს, თუმცა 25 წლიდან იწყება ხოლმე დაახლოებით ვენების ვარიკოზული დაავადების განვითარება, რაც ამაში უკვე ამ პროცესს აჩქარებს ის ფაქტორები, რომელიც ჩამოთვალე. და სიმპტომებზეც რომ ვისაუბროთ, აი რა არის სიმპტომები ძირითადად, რაზეც უფრო მეტად ყურადღება უნდა გავამახვილოთ? გარდა ვიზუალურად გამოხატული ვენებისა ქვემო კიდურზე, ძირითადად გამოხატული ვენების გამო მოგვართავენ ხოლმე პაციენტები, ასევე ახასიათებს სიმპტომატიკა ისეთი, როგორიც არის დღის ბოლოს ფეხების დაღლილობა, შეშუპება, წვა, ქავილი, ტკივილი. ეს არის მისი ძირითადი დამახასიათებელი სიმპტომები. თუმცა მისი გართულების შემთხვევაში ეს სიმპტომატიკა უფრო მწვავდება, ამას ემატება ასევე ძლიერი ტკივილი იმ შემთხვევაში, თუ არის გამოხატული ვენის ანთებაც, სიმპტომატიკა უფრო მწვავედ მიმდინარეობს. კი ბატონო, და მნიშვნელოვანია დიაგნოსტიკაც, რა თქმა უნდა. როგორ ხდება დიაგნოსტიკა, რა მეთოდებით რა ტარდება? დიაგნოსტიკა არის ძალიან მარტივი, ხდება ჩვეულებრივი ექოსკოპიის აპარატით, დუპლექსის რეჟიმში ხდება ვენის სარქლოვანი აპარატის შეფასება.
მე აღვნიშნე დასაწყისში, რომ ვენის სარქოვანი აპარატი განსაზღვრავს ვენის ფუნქციას, ამიტომ მისი კარგად შესწავლა და პათოლოგიის გამოვლინება მნიშვნელოვანია, რასაც დუპლექსონოგრაფია ადგენს. ამ შემთხვევაში აუცილებელია დადგინდეს ღრმავენური სისტემის დაავადებაც, გამოირიცხოს თრომბოზი, გამოირიცხოს ვენის ანთება. Და იმ შემთხვევაში თუ არის თქვათ საოპერაციო პაციენტი ან ქირურგიული ჩარევა ესაჭიროება, კარგად უნდა იყოს განსაზღვრული, ასე და სქემატურად გამოხატული, გამოსახული ვარიკოზული დაავადების სქემა, ასე ვთქვათ, რომ უფრო მარტივი და ეფექტური იყოს მკურნალობა. აი, რისკ ჯგუფებზეც რომ გავამახვილოთ, ბატონო გიორგი ყურადღება, ვინ შედიან რისკ ჯგუფებში? თქვენ აღნიშნეთ საუბარში თავდაპირველად, რომ ქალებს უფრო მეტად, და შეიძლება ჩაითვალოს ქალები რისკ ჯგუფებში, ვისაც უფრო მეტად განუვითარდეს. რა თქმა უნდა, რისკ ჯგუფი უკვე არის ქალები, არის გენეტიკური ფაქტორი ეს ჯგუფი, რაზეც პრინციპში ეს არის რისკ ფაქტორები, რომელიც თქვა იწვევს ვენების ვარიკოზულ დაავადებას. ასევე შეიძლება ითქვას 2-ოც სიტყვა, რატო არის მნიშვნელოვანი ვენების ვარიკოზული დაავადების მკურნალობა. აქედან გამომდინარე, რომ მას ახასიათებს ისეთი გართულებები, როგორც არის თრომბოფლებიტი, აქედან წარმოქმნილი თრომბოზები, რომელიც შეიძლება ღრმავენაში გადასვლის შემდეგ მიზეზი იყოს ფილტვის არტერიის ემბოლიის. ამიტომ მისი დროული დიაგნოსტიკა და მკურნალობა არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. შორსწასულ შემთხვევაში ვენების ვარიკოზული გაგანიერება იწვევს ქრონიკულ ვენურ უკმარისობას ღრმავენაში და აქედან შეიძლება იყოს გამოწვეული ტროფიული წყლები. კანის საფარველი წვივის მიდამოებში იცვლის ფერს, უფრო ესეთი მოყავისფრო შეფერილობის ხდება, ჩდება ეგრეთ წოდება ესე თეთრი ლაქა, რომელიც შეიძლება ტროფიულ წყლად გარდაიქმნას. ვისი მკურნალობა უფრო დიდ დროს მოითხოვს, უფრო აგრესიულ ჩარევას მოითხოვს, ამიტომ მე ჩემი რჩევა იქნება, რომ აქამდე არ იყოს ეს დაავადება მიყვანილი და პაციენტმა დროულად მიმართოს ექიმს, რომ დროულად მოხდეს მისი გართულებების პრევენცია. ანუ გართულებების თვალსაჩინით რა შეიძლება ვთქვათ, აი გაურთულდეს ვთქვათ დაგვიანებული მკურნალობის? დაგვიანებული მკურნალობის სწორედ ახლა ვახსენე თრომბოზი, ანუ ერთ-ერთი ცუდი გართულება და ასევე ტროფიული წული. ეს ორი ძირითადი გართულება არის ესეთი მნიშვნელოვანი ამ ვენების ვარიკოზული დაავადების შემთხვევაში. და მკურნალობა ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ყველას აინტერესებს, ან როგორ ხდება მკურნალობა რამდენ თოდებით? მკურნალობა სამწუხაროდ მოსახლეობა თვითკურნალობას მიმართავს ხოლმე, თქვათ, მისი მეგობრებიდან, ახლობლებიდან გამომდინარე რჩევებს იღებენ. ხი შემთხვევაში ეს კურნალობა არის არასწორი და არის ისეთი ფაქტებიც, როდესაც ამ კურნალობა პირიქით იწვევს ამ დაავადების პროგრესს და სიმპტომატიკის გაუარესებას. კურნალობა არის კონსერვატული, რაც იგულისხმება მედიკამენტების მიღებაში, ასევე კომპრესიული წინდის ტარებაში და როცა სარქოვანი აპარატი არის მოშლილი, ამ შემთხვევაში მიმართავთ ხოლმე ქირურგიულ ჩარევას. ეს ქირურგიული ჩარევაც დღესდღეობით ბოლო 10 წლების განმავლობაში ძალიან დაიხვეწა. თუ ადრე ხდებოდა ოპერაცია ღია წესით და ხდებოდა ვენის გამოყოფა და მექანიკურად მისი მოცილება, თქვა, ზოგადი ან სპინალური ანესთეზით, დღეს ეს პრობლემა მოხსნილი არის. უწოდებენ, ძალიან მინიინვაზიური გახდა ეს ჩარევა, გამომდინარე იქიდან, რომ ერთი ნაჭხვლეტით ხდება ვენაში სპეციალური კათეტერის შეყვანა და ვენის გაუქმება. ეს მეთოდი არის, თქვა, გამოიხატებოდა რადიოსიხშირის ტალღაში, ასევე ლაზერულ ტალღაში და კიდევ ძირთა თერმულ აბლაციას გულისხმობ. გამომდინარე იქიდან, რომ ანესთეზია არის ადგილობრივი, პაციენტი სწრაფად უბრუნდება ცხოვრების ჩვეულ რითმს. ოპერაციის მერე 10-15 წუთში შეუძლია პაციენტს ადგეს და იაროს, იმ დღესვე გაეწეროს კლინიკიდან, ან მაქსიმუმ მეორე დღეს დაუბრუნდეს
სამსახურს, ასევე საოფისე ქირურგიასაც ეძახიან, პაციენტები ზოგი მოდის, დილით იკეთებს და საღამოს უკვე ბრუნდება სახლში. ძალიან ისეთი ეფექტური მეთოდი არის. ამ მეთოდს ასევე არ ახასიათებს მაღალი რისკი რეციდივის, თუ ღია ქირურგიულ მკურნალობას მკურნალობის რეციდივი 30%-ია, ამ შემთხვევაში ეს დაახლოებით 5-10%-ამდეა დაყვანილი. მინდა ორი სიტყვა თქვა ორსულთავენების ვარიკოს დაავადებაზე, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ის, რომ ორსულობის დაგეგმის წინ აუცილებელი არის ვენური სისტემის შეფასება. ორსულობის პერიოდში გართულებული ვენის მკურნალობა გაცილებით სახიფათოა და სარისკო, ვიდრე მანამდე, იმიტომ რომ ორსულობა ხელს უწყობს ვარიკოზული ვენის უფრო მეტად დილატაციას, იზრდება ვენაში წნევა და ორსულობის პერიოდში ისეთი ჩარევა, რომელიც თქვა ქირურგიას გულისხმობს, უფრო არ არის მიზანშეწონილი, ვიდრე მანამდე. ასევე წამლების მიღებაც, ხო, მედიკამენტოზური მკურნალობა ჯობია მანამდე ჩატარდეს, ასე რომ ორსულობის დროს ორსულობამდე კარგი იქნება, თუ შეფასებული იქნება სარკოვანი აპარატი ვენის და შემდეგ შეიძლება თქვა ორსულობის დაგეგმარო თავიდან იყოს აცილებული გართულებები. ისე ორსულობის დროს ქირურგიული ჩარევა შესაძლებელი არის? ორსულობის დროს მსგავსი ჩარევა შესაძლებელი არის, ეს თუ მაღალი რისკის პაციენტი არის. ვაკეთებთ ხოლმე, თუმცა ძალიან იშვიათად, ვინაიდან ეს მეთოდი აბლაცია დაკავშირებული არის ადგილობრივ ანესთეზიასთან, ჭრილობის გარეშე ოპერაციასთან და სწრაფ რეაბილიტაციასთან, ორსულებისთვის არის უსაფრთხო, თუმცა მაქსიმალურად ვერიდებით ორსულობის პერიოდში ნებისმიერ ჩარევას. ესე შემთხვევები, როდესაც არის გადაუდებელი, როდესაც არის თრომბოზების მაღალი რისკი, ან პაციენტს რაღაც გარკვეული ჩარევა უტარდება და თქვათ ვენების თრომბოზის პრევენცია გვჭირდება. კი ბატონო, თქვენთან ალბათ კლინიკაში შესაძლებელია კავკასიის მედიცინის ცენტრში ამ ქირურგიულ ჩარევების შემოთვალით დაისაუბროთ მის ჩატარება. კი, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის. პაციენტი მომართავს ანგიოლოგს, ჩვენთან მოსული პაციენტი მისამართება დუპლექსონოგრაფიაზე. დუპლექსზე ხდება მთელი სარკოვანი აპარატის შესწავლა, როგორც ხმავენების, ისევე ზედაპირული ვენების, ხდება სპეციალური სქემის დახატვა და შემდეგ წდება უკვე, თუ რა მეთოდით შეიძლება ჩატარდეს ესა თუ ის მკურნალობა. ძირითადად 90% პაციენტებში ეს თერმული აბლაციის მეთოდი გამართლებული არის და ქირურგიულ ჩარევას ძალიან იშვიათად მიმართავთ ხოლმე. კი ბატონო. დიდი მადლობა საინტერესო პასუხებისთვის და ეთერის ბოლოს რო შევაჭამოთ, ზოგადად რა რეკომენდაციები შეიძლება მისცეთ ჩვენს, ასე ვთქვათ, მსმენელს, რა რჩევებს მისცემთ, აი თავიდან არიდების მიზნით, ან თუნდაც ოპერაციის შემდგომ როგორ უნდა მოიქცნენ და ამით შევაჭამოთ, აი პრევენციის გზებზე რო ვისაუბროთ. კი, პირველ რიგში არის ცხოვრების ჯანსაღი წესი, ცხოვრება. აი ეს ფაქტორები, რომელიც თქვათ არ უკავშირდება თქვათ გენეტიკურ ფაქტორს, ის დანარჩენი ფაქტორი რაც არის ეს ცხოვრების ჯანსაღი წესი, რაც გულისხმობს, ანუ უნდა არიდებული იქნეს თავიდან დისხანს ჯდომა, აი ჯდომით სამსახური არის ძალიან ცუდი. ასევე ჭარბი წონა, თქვათ ფარისეული ჯირკვლის ჰორმონალური დისბალანსის თქვათ კორექცია და ასე შემდეგ. ეს არის ის ფაქტორები, რომელიც შეიძლება იყოს გათვალისწინებული. ხშირად პაციენტი არ მიმართავს ხოლმე ექიმს, ვიტარებს თვით მკურნალობას, თქვათ პატარა ვენის გამოხატვის შემთხვევაში. ჯობია რომ მიმართოს სისხლძარღვთა ქირურგს, ანგიოლოგს, რომელიც შეაფასებს მის სარკოვან აპარატს და შემდეგ მიცემს რჩევებს. ზაფხულის პერიოდში მინდა რჩევამიცე პაციენტებს ზოგადად ყველას, რომ ზაფხულის პერიოდში უფრო ხდება ხოლმე სიმპტომატიკის გამოხატულება, ასევე გართულებები, როგორიც არის თრომბოზი, ამიტომ მოსახლეობას რომ მიიღოს დიდი რაოდენობით მეტი რაოდენობით სითხე, ეს არის წყალი, რომ ორგანიზმი დაცული იყოს გამოშრობისგან, აურთლება მეტია ზაფხულში და ამიტომ ამისგან ამის პრევენცია არ იქნებოდა ცუდი და ასევე ну სამსახურს ვერ გავექცევით, დღეს არის ბევრი საოფისე სამსახური, სადაც შევა იქნება ჩემი რომ კომპრესიული წინ და ასეთ შემთხვევაში ატარო.
ძალიან კაია სპორტით, თქვათ ასე ფიტნესიც უარ როგორც არისო, თავიდან იქნეს აცილებული ეს ამ დაავადების როგორც პროგრესი, ასევე გართულება. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, რადგან ძალიან აქტუალური პრობლემა არის და ჩვენს რეგიონშიც ბევრს აწუხებს ამ მომწურავი პასუხებისთვის, ბატონო გიორგი, მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა. პირიქით, მადლობა თქვენ. მე ჩვენს მსმენელს შევასხსენებ, რომ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობდით ვარიკოზული ვენების დაავადების შესახებ, ზოგადად რა არის იგი, რამდენად გავრცელებულია, რა სიმპტომები ახასიათებს, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა, ამ და სხვა კითხვებს კი ჩვენს გადაცემაში პასუხობდა კავკასიის მედიცინის ცენტრის ანგიოქირურგიული განყოფილების ხელმძღვანელი გიორგი ჯინჭველაძე. მადლობა ბატონო გიორგი, დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ, კარგად ძანებობთ. ნახვამდის. დაგემშვიდობებით, მომდენო კვირას ახალი თემით ახალ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით.